მოგესალმებით ჩემო მეგობრებო. Taros არხის სტუმრებო, taros არხის გამომწერებო. Ახალი წელიც დაიწყო და დაიწყო. Ეს არის ჩვენი მეორე შეხვედრა აი ამ ახალ წელს და ვისაუბრებთ წლის რაღაც ისეთ ასპექტებზე, რაზედაც უნდა გავამახვილოთ ყურადღება. Თქვენთვის გაიშლება წრიული ტარო. Ნახოთ აბა, რა ინფორმაცია აქვს თქვენთვის ტაროს, რისთვის უნდა იყოთ ფრთხილად, რა გამოწვევები იქნება სამყაროსაგან, რა უნდა გაითვალისწინოთ და საერთოდ ზოგადად რასთან გექნებათ საქმე. Აი ამ წელს რა უფრო პრიორიტეტული იქნება თქვენთვის. Მოდით ჯერ გავშალოთ ეს პატარა ტარო და ნახოთ აბა რა ინფორმაციაა თქვენთვის. Რა უფრო მნიშვნელოვანი იქნება თქვენთვის აი ამ წელს. Შევხედოთ. შეინარჩუნეთ პოზიტიური განწყობა, რომ მთელი წლის განმავლობაში გაკვეთ ეს პოზიტივი და ყველაფერს ადვილად დაძლევთ. ყველაფერს. ამ წელს იქნება წინა წელს დაწყებული, უფრო სწორად წინა წელს დაწყებული და აი ამ წელს გადმოსული რაღაცა მოვლენების დასრულება. ამ წელს დამთავრდება მომაბეზრებელი რაღაცა ურთიერთობები. ერთი წამი თხმას დავუწევ ცოტას. ლევანდელ წელს მოხდება ურთიერთობის დასრულება, რომელიც უნდა დასრულებულიყო ჯერ კიდევ წინა წელს და დაესმევა წერტილი თქვენს ასე თუ ისე, დაესმევა წერტილი თქვენს გაუთავებელ ფიქრებს, გაუთავებელ დარდებს. ნახეთ, თქვენი ჩანაფიქრიც ეს არის. თქვენი ჩანაფიქრია თქვენი ჩანაფიქრია, რომ რაღაცა დაიწყოთ, რაღაც ახალი. ყველას გვინდა, რომ ვიყოთ ბედნიერი და თქვენც რა თქმა უნდა გინდათ იყოთ, გსურთ, რომ იყოთ ბედნიერი და რაღაცა გამონათება იყოს თქვენ ცხოვრებაში, ხო? მაგრამ არის ხელისშემშლელი ფაქტორები კონკრეტული პიროვნებისგან, რომელსაც აბა ვნახოთ რა უნდა, რა სურს, რომელიც გარკვეულწილად თქვენ გიშლით ხელს, რომ გადადგათ ნაბიჯები ბედნიერებისკენ. Გიყურებთ, გიდარაჯებთ. თქვენთან ერთად სურს რაღაცა ბედნიერება, მაგრამ თან როგორ არის, იცით, რაღაც თითქოს არჩეული აქვს უკვე მას თავისი გზა. ნახეთ, თავისი გზა აქვს უკვე არჩეული, ეს მისი არჩევანია. აი ნახეთ, რომ გადის ის ადამიანი თქვენი ცხოვრებიდან, გადის, მაგრამ თან არც განებებთ თავს. ცოტა ხნის წინ ვესაუბრე ერთ ქალბატონს, ახალგაზრდა მანდილოსანს და ზუსტად ანალოგიური სიტუაცია ამოვიდა მასთანაც. პიროვნება, რომელიც გადის, მაგრამ ამავე დროს კიდევ რჩება ენერგეტიკულ დონეზე, ენერგოინფორმაციულ დონეზე. რაღაც ბოლომდე არ არის ჩახსნილი კიდევ ეს კარმული ძაფები. და ეს ძალიან გიშლით ხელს თქვენ, რომ ახალი ნაბიჯები გადადგათ წარმატებისკენ, ბედნიერებისკენ. მოდით ვნახოთ აბა თქვენი განწყობა ეხლანდელი როგორია, აი ამ ახალ წელს როგორია თქვენი განწყობა. აი აქ ჩანს თქვენი გაუბედავი განწყობა, გინდათ რაღაც შედგათ ფეხი ბედნიერებაში, მაგრამ უკანიხევთ, თითქოს ამისთვის მუხტი არ არის, ამისთვის სათანადო ხალისი არ არის, ამისთვის სათანადო რა იცით, სიცოცხლე. ბოლოს რო ამბობენ ხოლმე რა სიცოცხლე, სიცოცხლე არა გაქვსო, აი რო იტყვენ ხოლმე რაღაც ისეთ ადამიანზე, რომელიც დათრგუნულია, რომელიც პასიურობს, აი თითქოს სიცოცხლე არ გაქვთ, იცით, რომ აი რაღაცა შედგათ ფეხი იმ სიტუაციაში, რომელიც თქვენია. თქვენ გეკუთვნით, ეს ბედნიერება თქვენია. ყველა ჩვენ გვაქვს ჩვენი წილი ბედნიერების მიღების უფლება გვაქვს და თქვენს გაქვთ უფლება, რომ მოიპოვოთ ეს ბედნიერება და ნურავის მომისცემთ
ასე ვთქვათ, საშუალებას, ნუ მისცემთ საშუალებას, რომ შეგიშალოთ ხელი აი ამ ბედნიერების მოპოვებაში. Ნუ რა ვის, არავის არ აქვს უფლება, რომ სხვას დაუშალოს ბედნიერად ყოფნა. აი ეს ამოვარდა სამი, ოთხი არგანი ამოვარდა და ნახეთ ახლა რა ინფორმაცია აქვს. Აი ახლავე გაჩვენებთ. Თქვენი ინტუიცია, თქვენი ფიქრები, ადამიანი რომელიც ვითარდება, განვითარებადი პიროვნება, ჩვენ საერთოდ ყველანი ვართ განვითარებადები. Სულ ვცდილობთ რაღაცას, ხო? Სულ ვცდილობთ რაღაცას მივახციოთ. Ერთს მივახციოთ, მერე კიდევ სხვა გვინდა, სხვას მივახციოთ, კიდევ სხვა გვინდა და ასე შემდეგ. Მაგრამ ეს ადამიანი შეიძლება კარიერულად იზრდება, ან სწავლა უნდა, აი მოკლედ განვითარებადი ადამიანი, რომელიც მენტალურად ვითარდება, მენტალურად, გონებრივად. Ჩანს მისი კარიერული წინსვლა და ხელშემშლელი ფაქტორი, რა თქმა უნდა, ეს ბუნებრივია, როცა ადამიანი რაღაცას ცდილობს, იქვე გამოჩნდება ხოლმე წყალქვეშა დინებები. საწინააღმდეგო სქესი. Მე არ დავა კონკრეტები ხო, აქ ვიზებს საუბრობ, ქალბატონზე ვსაუბრობ, თუ მამაკაცზე, ეს ორივე სქესს ეხება. საწინააღმდეგო სქესი, რომელიც ხელს გიშლით უბრალოდ ენერგო ინფორმაციულად, ფიქრებით. Ამოდის საგრეთვე ხვთვის მადლი, რომელიც თქვენია, თქვენ გეკუთვნით. აი ეს მადლი უნდა გამოიყენოთ, ეს შანსი უნდა გამოიყენოთ. Მე ხოლმე მაინტერესებს უბრალოდ თქვენი სიყოჩაღე, თქვენი პოტენციალი, რა პოტენციალს ფლობთ ეხლა ამ ეტაპზე, რომ მიაღწიოთ რაღაცას, თუნდაც თქვენ სწილ ბედნიერებას. Ფორტუნა, ფორტუნა ამოვიდა. Აბა ვნახოთ ამ ფორტუნას გვერდით რა იქნება, რა დაჯდება, რა არკანები. ემოციური გამარჯვება. ემოციურად დიდი სიხარული გელოდებათ, ნახეთ, თასების ტუზი და აგრეთვე ღვთისშეწევნა ან მესამე პიროვნების შეწევნა. გესმით, მესამე პიროვნება ან სამყარო. აი ეს სამი არკანი ამოვიდა, აი ესეთნაირად, ღვთისშეწევნა, ძალიან დიდი სიხარული ვიღაცის დახმარებით. მოდით აბა ვნახოთ კიდევ. ეხლა მე მაინტერესებს წრიულ ტაროზეც შევეკითხოთ, აბა სად არის ის თქვენი ბედნიერება, ასე ვთქვათ, გაჭედილი. აბა სად არის გაჩერებული თქვენი ბედნიერება, რომელიც თქვენკენ მოდის, თქვენია, თქვენი, თქვენ გეკუთვნით ეს ბედნიერება და ვიღაცებმა შეგიშალათ ხელი. ზოგჯერ თქვენ თვითონ შეუშალეთ ხელი ამ ბედნიერების შემოსვლას. Მოკლედ რა, ვერ შეამჩნიეთ, როცა მოდიოდა და ხელი შეუშალეთ. იმიტომ რომ სიტუაციები შეიქმნა, მესმის რომ სიტუაციები შეიქმნა და ხელი შეეშალა ამ ბედნიერებას, რომ შემოსულიყო თქვენ ცხოვრებაში. Სად არის გაჩერებული თქვენი ბედნიერება, ვნახოთ. თქვენი ბედნიერება, აი მე მინდა გაჩვენოთ, აი ესე ავიღებ, იმიტომ რომ აქ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს გადახრილობას. აი ნახეთ, აქ ჩანს მარჯვნივ არის გადახრილი, ყველაფერს აკეთებთ, ყველაფერს ვდილობთ. მიუხედავად ბევრი წინააღმდეგობისა, ბევრი ბრძოლებისა, ბევრი ბარიერებისა, იბრძვით, მაგრამ თქვენსაც მაინც მიაღწევთ. მაინც მიაღწევთ დიდი წვალებით, დიდი ნერვიულობით, მაინც მიაღწევთ თქვენსაც. ვნახოთ შემდეგ. ხელის შემშლელი ფაქტორები თანდათანობით დაცოტავდებიან, დაპატარავდებიან. აი ისევ ამოვიდა აქაც მესამე პიროვნების ჩართულობა. მესამე პიროვნების ჩართულობა, რომელიც რაღაცას გეუბნებათ. შეიძლება შეიძლება იცით რა არის, შეიძლება ეს არის ღვთის სიტყვა. ვიღაცის ხელით გეხმარებათ. ვიღაცის ხელით გეხმარებათ სამყარო. და აქ ამოხვედით თქვენ. აქ ამოხვედით თქვენ, ოღონდაც ეს მარცხნივ იყო გადატრიალებული, აი ასე. თქვენი შესაძლებლობები რატომ მიივიწყეთ? რატომ დაასუსტეთ თქვენი შესაძლებლობები? რატომ ჩანხართ ასე შესუსტებული? ეს ხომ თქვენი ბრალია ახლა. ამას ხო ვერავის ვერ დააბრალებთ, ხო? თქვენი პოტენციალი. რატომ არის ესე უყურადღებოთ, თითქოს მისუსტებული? არიყენებთ თქვენს პოტენციალს იმისათვის, რომ თქვენი მომავალი იყოს ბედნიერი. ნახოთ რა უშლის ხელს, რომ იყოთ უფრო გაყოჩაღებული. ადამიანზე ფიქრი, პარტნიორზე ფიქრი,
რომელიც ზურგში ქცევით არის და სულ ფიქრობთ იმაზე, რომ ის გავიდა თქვენი ცხოვრებიდან. გავიდა და გავიდა. Gavida da gavida, samgarom as ei survarom is gasul hot quenit horribdan. Iknep rogor gibt hildebat samgarot quen. Iknep rogor gibt hildebat. Rom is pironeba gaufa, quenit horribidan. Ala perirat hdebat, chens horribashi, chens asiketot hdebat to dagwir debit. Chweni sulier gan vitaribis, chweni sulier gads liribis, ratsar glaus is gads lirips halno. Amitom. Nu se găsește bat cansatelis, nu se găsește bat vinmetul gava chenit hovrebidan, da tu miguat oleps, albat esia sagiro. Oveli cansatelidan, chenu da miviot, chenis suleri ganvitarebis, ragața gagvetili, ragața girseuli, ragața, unda miviot amiti unda gautzlirdet, unda taurzendet, da, ori n-a vice pe unda gadautgat. Aia cat chans nahet, chenit armat ebis xaze șetcoma, samianis cu ertheptanhart, chenac chanhartuge. Energiuli, ხნე აი აქ ჩანს უკვე თქვენი პოტენციალი, თქვენი რწმენა, თქვენი მიზანდასახულობა, ეს უკვე მომწონს. თქვენ აღწევთ, იმიტომ რომ აქ არის სამიანის კვერთხები, თქვენ უკვე აღწევთ თქვენ ჩანაფიქს და ეს უკვე ბევრ რამეს ნიშნავს. Და ისიც რა არის, ახლა ნახეთ რა ხდება, აბა ნახოთ აქ რა არის კიდევ ამ სამიანის კვერთხებთან დაკავშირებით. Ვიღაცა პიროვნება, რომელიც თქვენზე ფიქრობს, რომელიც თქვენზე დარდობს და თქვენთან სურს ყოფნა. Მიაქციეთ ყურადღება, ვინ არის ეს პიროვნება. Თუ მას გულით უყვარხართ და თუ ფიქრობთ, რომ ღირსეული ადამიანია, ზურგს ნუში აქცევთ, იმიტომ რომ სიყვარული ყველას არ შეუძლია. Აი ესეთი იყო ეს ინფორმაცია, შემოკარგებო. Წლის ზოგადი ინფორმაცია. Თუ რასთან უნდა იყოთ მზად, რისთვის უნდა იყოთ მზად და ნუ აი რაღაცა ისე მოკლედ განვიხილე. Ეს ხომ საჯარო გაშლა. Უფრო ზუსტ ინფორმაციის მიღება თქვენ შეგიძლიათ პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის დროს და შეგიძლიათ დამირეკოთ ამ ნომერზე 599 577 343. ვიმეორებ 599 577 343. Დამირეკეთ დამი მესიჯით, დავთქვა დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. Ისე მაინც რაღაცნაირად მინდა რომ სამი არკანი ამოვიღო თქვენთვის და უკვე გამთავრებდი საუბარს, მაგრამ რაღაც გულმა მთხოვა რომ სამი არკანი ამოვიღო თქვენთვის. Როგორ ხედავს ამ ახალ წელს, ამ ახალი წლის მიმდინარეობას თქვენთან მიმართებაში? Როგორ ხედავს? Ნახოთ აბა. 1 2 და რა გაფრთხილებებს გაძლევთ აბა ნახოთ. 1 2 3 არ წამოეგოთ ავანტიურისტი ადამიანების ანკესზე. Შეიძლება ეცადონ თქვენს მორღვევას, თქვენს განერვიულებას, მაგრამ იცოდეთ რომ ესენი არიან ტიპიური ენერგოვამპირები, ტიპიური დემონები და როცა თქვენ ამას დააფიქსირებთ, თქვენ უკვე მათზე მაღლა დადგებით. თქვენ ჩანხართ ძალიან გაძლიერებული და სიტუაციებს მართავთ და ასეთი მიდგომით თქვენ მოუგრიხავთ ისერს ყველანაირ სიტუაციას, ყველანაირ ნეგატივს, რომელსაც ჩათვლით, რომ აი თქვენ გიტევთ მაგალითად, რომელსაც ჩათვლით, რომ თქვენ გიშლით ხელს. Აი ასეთნაირად თქვენ დააფიქსირებთ, რომ ესენი არიან ტიპიური ენერგოვამპირები, ენერგეტიკული ქანქარები და იგივე დემონები. Აი ასეთნაირად იყავით ფხიზლად და არ შემოუშვათ თქვენ ცხოვრებაში ასეთი სიტუაციები და ასეთი ადამიანები. Ასე რომ მოდით აი ესეთი არკანი იყოს მთელი წლის განმავლობაში თქვენი გზამკვლევი, რომ თქვენ სიტუაციებს ფლობდეთ, თქვენ ფლობდეთ და ახდენდეთ მანიპულაციას აი ასეთი ადამიანებისას, რომ კარგად დაიმორჩილოთ და მოუგრიხოთ კისერი, რომ ვერ შეძლონ თქვენი გატეხვა, რომ ვერ შეძლონ თქვენი კურსის შეცვლა, რომ ვერ შეძლონ თქვენი მოტყუება, აი ასეთნაირად. იყავით ძლიერი, აი ისე როგორც თვითონ აი ეს არკანია, ამ არკანს ქვია ძალა ტაროში, ეს არის ძალა და ღმერთმა მოგცეთ ძალა და ასეთი ძლიერები ყოფილიყავით მთელი წლის განმავლობაში, ყველა სიტუაციაში, ყველა სფეროში. Შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599 577 343. დამირეკეთ WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, სადაც გნებავთ, დამირეკეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე, თქვენივე ჩართულობით, თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული.
Minda gisulut jamrteloba, bedinereba, kargat qopna da ghtisparveloba kormodet. Iseti tseli qopiligos, rogoris tkvens guls gaekhardeba. Momoval shekhvedramde.